Μαρίλη και Μούνεβιτ. Πότε θα με βγει το τηλεφωνικό πρόβλημα, Μίκη, τώρα με ούτε θα ζω με τρία, τσου είστε δεκαοξύ, τσου είστε λίγο, αχάλι, στραφή, κόμπι, σε δύο, τι γάχτε, δεν τσου είστε άρτσκι, δεν τσου είστε, θα μπορεί να με τρία, να μου κοφεί, θα λέω, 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 ჩვენ მოდი დავკონკრეტებდეთ ჩვენი ტელემაყურებლისთვის და ვუთხრათ რომ ჩვენ ვიყავით ყაზბეგის 10 ნომერში სადაც მდებარეობს ახალი ქართული სტრაფი კვების ობიექტი ლავაშორი. თავისთავად ძალიან საინტერესო ფაქტია რომ უკვე ჩვენს ქართველებსაც გვაქვს ჩვენი სტრაფი კვების ობიექტი. ხო და ზუსტად ეს იყო საინტერესო რა როდესაც ჩავიარე და სიმწვანე მიიქცია ყურადღება რომ მომინდა რომ დამეგემოვნებინა ეს ყველაფერი და გამეგო საერთოდ რა ხდება. Ამორიც ხო არ მოსულიყავ და ჩვენი თვალით არ შეგოვო სიტუაციისთვის ასე თქვა. აი ყველაფერს უკვე თანამონაწილეები უკვე გავხდებით ჩვენ თვითონ ისეთ შევავჩი. ისე რა არ გიქოს ჩვენი ტელემაყურებლისთვის? რომ ეს არის გადაცემა მარელი გემონებით, რომელიც ყოველ ოთხშაბათს საღამოს 9:30-ზე გადის ეთერში. წამოყვევით. მოგესალმებით, ჩვენ უკვე ვიმყოფებით კულისში, როგორც სეზონი ამოსხობე, ანუ იმ ობიექტის კულისში, საიდანაც უკვე წარმოვიდგენთ სხვადასხვა კედლის მომზადების პროცესს, ამავე ესე იგი ობიექტის შეფმზარეობა. რა თქმა უნდა, მარტონი არ ვართ, როგორც ყოველთვის. ჩვენი მასპინძელი იქნება დღეს შეფმზარეული, ლავაშურის შეფმზარეული გიორგი კოხოძე. გამარჯობა, მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში მასპინძლობისთვის. უთხოთ ახლა ჩვენს ტელემაყურებელს რას შევთავაზებთ დღეისთვის, რას მოვამზადებთ? პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. დღეს ტელემაყურებელს ვაჩვენებთ, როგორ მზადდება ჩვენი ერთ-ერთი გაყიდვადი კერძი, ხბოს სტეიკი ბოსტნეულთან და საპასთან ერთად. აჰა, უკვე საინტერესოა ჩვენს. და ყველა ინგრედიენტი თავიდან, რა თქმა უნდა, ყველა ინგრედიენტს ვიმარაგებთ, ანუ ხელქვეშ უნდა ქონდეს აუცილებლად. დაჭრის პროცესი უკვე ტელემაყურებელი თვითონ შეხედავს, როგორ დაიჭრება, როგორ დამუშავდება. ჩვენ ჩავერთვით პროცესში. არ გვიყვარს ხოლმე უქმად დგომა მედამიკი. ძალიან კარგი. ყველა ბოსტნეული დამუშავება საფეთავლოდ და ყველაფერი რო გამზადდება და მივად იმ კონდიციამდე რომ ხორცს უნდა შეიცვეს, დავუწყოთ კერძის მომზადება. აი მე უკვე პირადად ძალიან მომშიოდა და ძალიან ეჭვი არ მეპარებოდა. მოდი შევუდგეთ ამ პროცესს და ამასობაში ჩვენში გადაში რა თქმა უნდა გავამახვილებთ. ჯერ ჩამოთვალოთ ინგრედიენტები, რომ ჩვენ მოყვება ან მოიმარაგოს ან დაიმახსოვროს, რომ შემდეგში ლავდებოდეთ თავად. როგორც ხედავთ, ბოსტნეულის კონტეინერში არის მოთავსებული ჩერის პომიდორები, პომიდორები, რაც პირველ რიგში ვიზუალს და რა თქმა უნდა გემოს მათებს ჩვენს კერძს. არის ასევე ბულგარული მწვანე, ბულგარული წიფელი, სტაფილო არის რა თქმა უნდა, ჯანსაღი და სასარგებლო. აი მიკის განსაკუთრებით ეს ინგრედიენტი, აი ჩემი ხელით მოგართოს, სანამ შენ თვითონ იტრის. ნახე როგორი კეთილი ვარ დღეს მე. უკეთილშობილია. და კერძის ძირითადი ინგრედიენტი ხბოს ხორცი. რა თქმა უნდა ხბოს ხორცი არის ქართული წარმოების ერთ-ერთი თქვა, ანუ ჯანსაღი ხორცი, რომელიც არ უნდა ჩვენს ხელობას. ჩვენს ლავაშურს აქვს ხელშეკრულება სასაკლაოსთან, საიდანაც მოდის ყოველდღურად ახალი ხორცი. ეს ქართველი მომხმარებლისთვის ფიქრობ განსაკუთრებით საინტერესო ინფორმაცია უნდა იყოს. რა თქმა უნდა. ანუ რომ გავამახვილოთ მარტივად რომ თქვათ, ლავაშურში დიდი მნიშვნელობა ეჭება შეიძლება მხოლოდ ფრეშ პროდუქციას. რაც ბუნებრივია, აისახება უკვე თვითონ კერძის გემრიელობაზე. შემდეგი ინგრედიენტი, რაც ყველაზე მეტად გემოს აძლევს. ყვითელი ყვავილის არა, ეს არის ჩემი შეზავებული საკმაზე ეგრეთ წოდებული მიქსი საკმაზების, რომელიც კომპანიის ინტერესებიდან გამომდინარე საიდანაც რჩება საკმაზის. აჰა, ანუ ინგრედიენტებს არ ვასახელებ, ხო? ინგრედიენტებს არ ვასახელებ. მიქი, შენ ამჯერად ჩაიჭერი და ვერ მიხვდი ეს რა იყო? არა, მე მტყუდა და წამოწო ყვითელი ყვავილი რომ ამაში არის გარეული ფაქტია. არა.
და რაც თავარია ჩვენი სუპერ ინგრედიენტი სოკო, იგივე საკმაზებით შეზავებული, ანუ ვაკეთებთ ეგეთ რაღაცას ამ საკმაზით წინასწარ 1 საათ ნახევრით ადრე ვაზარებთ სოკოს საკმაზე რადგანაც მეტი გაჯერებული იყოს აი ამ არომატით. ესე იგი, დაწყვეტა ერთი შეგვიძლია გამოვიტანოთ, რომ თუ თქვენ ამ კერძის მისმევა გსურთ, უნდა მოგწადეთ აუცილებლად ბავშვებში, იმიტომ რომ აქ არის მომზადების რაღაცა ისეთი საიდუმლოები, რასაც ჩვენ ბოლომდე არ გვიხსენეთ. იგი რა საკეთებს? განგებს, მე ვიკლებ დემოს. რა აღმოაჩინე ყველაფერი შეგეძლოთ ვერა. ესეც ვიცოდი. ანუ პირველ რიგში ვიცხებთ მოსნეულის დამუშავებას. დავიწყოთ. ვიღებთ უნგაროს შეგვიძლიათ. ხეთ რომ გიხმაროთ შეიძლება? აი ახლა გაჩვენებთ საწკის ეტაპზე და შეგიძლია კონტექსტთან. ახლა წრიულად წრიულად. ფაჩერ სესელი დიდი გამოცდილება აქვს წრიულად ჭრაში ბულგარულის. ასე რომ შეგიძლიათ ენდოთ მას. მე ვიტყვი აქე რომ ლავაშური არც თუ ისე დიდი ხანია რაც არსებობს ეროვნულ თბილისში. თუმცა როგორც ჩვენ გავიგეთ და შევიტყვეთ უკვე მისი ასე ვთქვათ მესვეურებისგან საკმაოდ დიდი გეგმები აქვთ, სერიოზული გეგმები, რომელიც ითვალისწინებს საქართველოს მასშტაბით, ესე ვთქვათ ქსელის გაფართოებას და ასევე თარგლებს გარეთ. ხო, არა მარტო საქართველოს მასშტაბით. და განსაკუთრებით სასიამოვნოა მე კი ფაქტი, რომ მოგდანით რომ ესე იგი ქართულ ბრენდს უკვე სოფლიოც შეაფასებს და აფასებს და ჩვენი ქვეყანა და ჩვენი კულინარია უფრო ფართო მასშტაბებში გაიზარდა. ხო, მით უმეტესო, მან ყველაფერს აქვს ძალიან ისეთი ადაპტირებული ფორმა დღევანდელობასთან, არის ძალიან მორგებული, ანუ თუ გავთვალისწინებთ დღევანდელი ცხოვრების ტემპს, რითმს, სადაც ადამიანები ძალიან დატვირთულები არიან ხელის მაძაზე, გადაბენა გადბურბენებში, სამსახურებში, ერთი სამსახურიდან მეორეში და ასე შემდეგ და შემდეგ, უნებრივია დიდი პოპულარობით სარგებლობს სტრატეგიების ობიექტი, სადაც ძალიან მოკლე პერიოდში შეგვიძლია გემრიელად მიირთვა, თუ შემდეგ გაიშლო ისო შეიძლება. საყოველი ადამიანები მთელი დღე რო ძიმე სამუშაო გაატარებენ მთელ დღეს, ასე თქო, შემდეგ ვეღარ ახერხებენ რომ ვიდნენ სახლში კიდევ გემრიელი კერძები მომზადონ და დრო ამით გაატარებენ. და ანუ მე რა იმაზე მინდა ყურადღება გავამართლო, რომ რატომ აი ზამაიც ჰამბურგერი, ჩიზბურგერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, რატომ? რატომ შეიძლება ეს ყველაფერი საფიქონის ობიექტში მოიპოვებოდეს ქართული ინგრედიენტით მომზადებული კერძი? შეიძლება, შეიძლება და ლავაშურმა დაგვიმტკიცე. ზოგადად ჩვენმა ტელემაყურებელმა უფრო მეტი რამ რომ შეიტყო ლავაშურის შესახებ, მოუყვეთ საიდან გაჩნდა ეს იდეა რომ შექმნილიყო ქართული სტრაფიკების ობიექტი და დაგეთქმიათ მისთვის ლავაშური. ანუ პირველ რიგში რაც მინდა გითხრათ რომ ჩვენმა გუნდმა შეიმუშავა სტრაფიკების ობიექტის ანუ გეგმა და უნდა განეხორციელებინა რაღაც ისეთი განსხვავებული სტრაფიკება ქართულად, რომ აი კლიენტისთვის ყოფილიყო თან ტრადიციული, თან გემრიელი და თან ხელმისაწვდომი. ხელმისაწვდომი, რა თქმა უნდა. და დასახელებაზე რა თქვა? დასახელებაზე გეტყვით რომ ალბათ დიდი ფიქრი ამ ყველაფრის ზარზაგჯერებით, იმიტომ რომ შიგ თავსი, ანუ უბრალოდ ამში რასაც რაშიც ათავსებთ ამ ინგრედიენტებს არის ლავაშის ჭიქის ფორმის ლავაში. ამიტომ ლავაშური როგორც ძალიან მარტივად და საკმაოდ ისეთი კარგი დასამახსოვრებელი სახელია ლავაში. ანუ პურიდან გამომდინარე პირველი შეამდგომა ნუ ლავაში, რადგანაც ქართული კუბი არის, გუნდოდა შეგვეთამაზებინა ჩვენი მომხმარებლისთვის განსაკუთრებული ლავაში, რომელიც აი ჩვენს გარდა საქართველოსში არავის არ ექნებოდა. და აქვე მიდავს რატომაც ესეთი სოფლიოში, სოფლიო მასშტაბით მუსიერებს ესეთი აზრი, რომ ტრაფიკობა არის მავნებელი და არ არის ჯანსაღი. შეიძლება ეს ესეც იყოს. მაშინ როდესაც საუბარია სხვადასხვა კონცენტრატებით მომზადებული ინგრედიენტების შედეგადან, ვთქვათ, სხვანაირად გამომწვარი პურის გამო ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მაშინ როდესაც საუბარია ლავაშურზე, აქ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს, რომ ნამდვილი ინგრედიენტებისგან და ბუნებრივი ასე ვთქვათ ინგრედიენტებისგან შედგება ყველა კომპონენტი. მე აქვე ოპერატორსაც ვთქო, რომ დააფიქსიროს ყველაფერი. ეს არის ჩვეულებრივი ხბოს ხორცი, აი პომიდორი, ბულგარული კაურკაველი, რომელიც ჯერ მიკი არ გაარკვია. არაფერი არ არის ისეთი
მავნებელი. ამ ყველაფერს თქვენ ყოველდღიურად ეგუებთ მისგან თქვენ სამზადებს, საზოს თქვენს ოჯახში მიირთვებთ, ბავშვებს აჭმევთ და ასე. ასე თქოს აქ არის ხელოვნურად დაბერილი რაღაცა პური ან თუნდაც ხორ არ მინდა. უცე დაწულებით ვისაუბრებ, მაგრამ შეიძლება დავამატო. შეიძლება არ იყოს ქართული წარმოშობის პოსტმეული, მაგრამ აუცილებლად ქართული მიწაზე მოყვანილი არის ჩვენივე ტექნოლოგიები. რა თქმა უნდა, ანუ სწორედ ამას აღნიშნავ, რომ ყველაფერი არის ნატურალური და ჯანსაღი, ანუ საშიშროება იმისა, რომ ქიმიური მინარევები არის. ახლა რას ვაკეთებთ? ახლა ამუშავებ პოსტმეულს. ფოსნაურის დამუშავებას მოვწი პროფესორად. ახლა წეცხა. ვიკი ხوار დაჭრიდი ხო? აი, სესილი გიჟება ხალხის წესზე და მე შემიძლია რომ შემოგეშოთ წრილად თუ გძლად? წრილად, აი გძლად. აჰა. ვიკი როგორც და როგორი ისწავლა ხალხის დაჭრა? სესილი მე დიდი ხანია ხალხის დაჭრას ისწავლე. კარგი, გარდა იმ კერძისა, რასაც ახლა ვამზადებთ, რა რომელი კერძები არის კიდევ თქვენს მენიუში ისეთი, რომელსაც მომხარებელი ხშირად უკეთებს ხოლმე, როდესაც თქვენ თავოდეთ? და სხვაგან ვერ დააგებოდეს. ახლა მე მოგახსენებ მაგის შესახებაც. არის ჩვენთან ეგეთი ტრადიცია დაინერგა თავიდანვე, რომ ანუ ყოველი თვეში ერთხელ დავუშვათ დაემატება ერთი კერძი, რომელიც რა თქმა უნდა თავიდან ტესტის დონეზე დახეზე გამოიდება და კლიენტი შეაფასებს. და შედარებით ნაკლებ გაყიდვადი კერძი შეიძლება ჩაანაცვლოს, ან დარჩეს ყველა კერძი დაემატოს ახალი კერძი. ანუ კერძებთან დაკავშირებით რაც მინდა რომ ვთქვა, ეს არ არის ტრადიციული კერძები, ეს არის ანუ ევროპული და ტრადიციული ნაზავი, ანუ დამოქართულებული, ეგრე რომ ვთქვა. აი მაგალითად ეს კერძი ხბოსტეიკის საკუთრება ბოსტნეულით არის ერთ-ერთი ფრანგული კერძის რაკეტის ქართული ვარიანტი, ანუ ჩვენებური ვარიანტი, ლავაშობის ვარიანტი. და რაღაც რაღაცები შემცვალეთ ინგრედიენტები საკმაზები რა თქმა უნდა და ანუ მუდმივად მიდის მუშაობა მენიუზე იტალიურად. ნუ ხალხი დაჭრილია და შესაძლებელია ეს ყველაფერი მზად არის, ეხლა უნდა შევწვათ ხორცი აუცილებლად. აჰა. გარდა ვინაცვლოთ თავარ ინგრედიენტებს უნდა მიმხედოთ ახლა. მარილი გემოვნებით. მოკლედ გასხურასთან მოვაწრობთ, შემდეგ ისევ რა დომინაცულეთ ჩვენს მაგიდასთან. ნუ როგორც უკვე ხედავთ, მზად არის ტაფაზე პომიდორი, ხორცი, სოკო, ბოსნეული, რომელიც დავჭერით აქ ხახვით და ტარხუნით. ეს ყველაფერი ძალიან მაგის სამზრელად გამოიყალა. მე მინდა აღვნიშნო, რომ ნიკიმ ბევრი იფიქრა თუ ცოტა იფიქრა, მაინც ვერ გამოიცნო ის სანელებელი, რითიც ეს ყველაფერი არის. იცი რა, მე ვხვდები სანელების საფუძვლად შემადგენლობას, უკვე თუმცა რადგან ლავაშურის მოთხოვნილება, რომ და მოთხოვნა რომ ეს საიდუმლო დარჩეს, კი ბატონო, დარჩეს საიდუმლო და მოგებას, თუმცა მე ჩემთვის თუ მომიდა საფში ამ ყველაფერს. მე მეეწება ეს ყველაფერი. მე გემოვნები. რა თქმა უნდა, როგორც მარილი გემოვნებით, ისევე საკმაზი გემოვნებით და შეგიძლია როგორც
თქვენ გემოში ჩაჭდება ისე მოამზადოთ და მინდა ფრამ დავამატო რომ შეცდეს აუცილებლად სწირდება თეთრი შალე ღვინო რომელიც ხმარება ხორცს და ბოსტნეულს ისე არომატის გაჭდომაში ფიგატორ გემოს სენს უკუნდათ ხო რა თქმა უნდა არ დაგუსტრულები ამით მე როგორც ვთქვი ამ ყოველფერს ვათავსებ ძლავაში ხო თუმცა აქვს ჭიქის ფორმა ანუ ეს არის უკვე მზაპროდუქცია, რომელიც თავსდება პირველ რიგში კონტეინერებში ჩვენ დახლზე და უკვე მზაპროდუქცია იდება ჩიქის ფორმაში. მოდი კონტეინერში რომ არჩავდოთ და ეხლა ჩვენი რომ ჩავალაგოთ ლავაშში, მე მგონი არ იქნება ურიგო. ლავაშები მოგვაწონდეთ შეიძლება. მე მაინტერესებს თუნდაც ლავაშში რომ ვიტყოთ აი ეს უკვე მოვიდა. როგორ ხერხდება ის, რომ გარეთ არ გამოდის არაფერი და გარედან არის 9 ტუნა, ასე ვთქვათ და შიგნიდან ძალიან რბილი. ანუ ეს არის ჩვენი შემშაული ტექნოლოგია, ჩვენი ჯგუფის, რომელმაც აი დიდი ცდების შედეგად როგორც იქნა ჩამოყალიბდით და დავხვეწეთ ორის ფორმაც. ზომებში არის განსხვავება, ხო, როგორც ვთქვათ? კი. ანუ მომსარებელს რა ზომისაც უნდა, იმ ზომის და შეუკვეთავს დიდი და პატარა. ზომა სტანდარტს და ზომა XL-ი, რომელიც მოხმარებლის ასარჩევი არის უკვე თუ რომელიც. ძალიან კარგი. ხო, ტი ახლა შევთხეთ საქმეს. მოდით, გავაფორმოთ მაშინ ეს ყველაფერი უკვე. მოვათავსოთ. უნდა გავტენოთ ეს ყველაფერი, ვა. უნდა რა თქმა უნდა, ბოსტნეული არის ფრეშ მდგომარეობაში. შემწვარ ხორცს ეყრება ჩვენი დაჭრილი ბოსტნეული ჩვეულებრივად და სადღაც 3-4 წუთის ანძილზე ურევთ აფაზე. სხვადასხვა ლავაშურს აქვს ადგილზე მიტანის სერვისიც, რომელთაც შეგიძლიათ ისარგებლოთ თბილისის მასშტაბით, სადაც არ უნდა იყოს. მომუკაის დროში მოგაწვიან თქვენს შეკვეთას, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე, რომელიც ეკრანზე იქნება დაბლამიტებული ზუსტად ამ წამებში. და იცი რა, მე კი ლავაშური როგორც ჩანს ძალიან ბევრს ფიქრობს თავის მომხმარებელზე, მის გემოვნებაზე, მის ფინანსურ მდგომარეობაზე, ჩვენ როგორც ვიცით, აქციებიც გაქვთ, ხო? აი თავად რომ მოგვიყვეთ. მე როგორც ვიცი, რაღაც 10%-იანი ფასდაკლება არის სტუდენტებისთვის, თუ ისინი წარმოადგენენ მათ მოწმობას, რომ ეს სტუდბილეთს ასე თქვა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, სტუდენტებს. და რომელ უნივერსიტეტს ეხება ჯერჯერობით ეს? ანუ ეწოდებული ალმა მატერს, გრიგოლო ბაქიძის უნივერსიტეტს, სახელობის უნივერსიტეტს. ანუ შევთავაზებთ ჩვენი აქცია, რომელიც ჩვენგან ხელს უწყობს სტუდენტებს ნაკლებ ხარჯში ჩაეპიონ. კიდევ როგორც ვთქვი, გაქვთ იდეები, რომ სხვადასხვა აქცია შესთავაზოთ თქვენს მომხმარებელს? ყველა სიახლე შეგიძლიათ ლავაშურის Facebook გვერდზე შეიტყობთ, რომელსაც აუცილებლად უნდა ესტუმროთ. მაგრამ მე მაინც გამიჩნდება, შეიძლება რატომ ეძებენ ალმა მატერის სტუდენტებს ჯერ მხოლოდ და მხოლოდ და რატომ სრულად სტუდენტობას არა თბილისის მასშტაბით. რა თქმა უნდა, ჩვენ გვგემოთ თბილისის მასშტაბით 10-12 ობიექტის გახსნას, რომელიც იქნება აპრილ აუბანში. ანუ მე მივხვდი რა უნივერსიტეტებს. ერთადერთი თბილისში უბრალოდ ფიზიკურად ვერ გასწორდება. რა თქმა უნდა, ფიზიკურად ვერ გასწორდება. თუმცა თუ ფილიალები გაიხსნება თბილისში უახლოეს მომავალში და ვიცი რომ გაიხსნება, ну, შესაძლებელი გეკნება, შესაძლებლობა იქნება მომხმარებელს თამამად გამოიყენოს ეს უკვე თქვენი მომსახურება. მოკლედ, ერთი ლავაშურა უკვე მზად არის, ხო, ლავაშური. ლავაშური უკვე მზად არის. შეუძლია მაყურებელმაც დააფიქსიროს. მოდი, აქვე ჭამას მომიწმას როგორ არის? არა, მგონი არ იქნება. შევინახოთ და ცოტა ხნით ისეთნაირად რომ არ გამოიყაროს და შემდეგ უკვე ჩვენს ყოფილ მაგიდასთან დავაგემოვნებთ ამ ყველაფერს. მოგვიყვება და გიშველეთ რა. ნიკი, მე და შენ მოსვლისთანავე შევნიშნეთ, რომ ლავაშური არის ძალიან ლამაზი ფერებით მოხატული, მაგრამ შენს უკან მდებარე ერთ-ერთი კედელი არ არის გაფორმებული. და ამის მიზეზი თურმე ყოფილა ის, რომ თქვენ თავად შეგიძლიათ ჩაერთოთ ესე ვთქვათ აქციაში, აქციის პარკლებში და თქვენივე იდეები შეესთავაზოთ ადმინისტრაციას, ლავაშურის ადმინისტრაციას, რა თქმა უნდა Facebook-ის გვერდის დახმარებით შეგიძლიათ მისცეროთ თქვენი იდეა, თქვენი აზრი, თქვენი ხედვა, თქვენი კონცეფცია და თქვენ მოიგებთ ფულად პრიზს. რა თქმა უნდა, ფულადი პრიზიც განკუთვნილია
ასე რომ წარმატებას გისურვებთ მხატვრებო, უბრალოდ ხატვის მოყვარულებო, დიზაინერებო, არქიტექტორებო, მოკლედ რა ვიცი, შეგიძლიათ გამოიღენოთ ეს ერთგვარი კარგი შემოთავაზება. ჩვენმა ლავაშულმა მიგონი მიიღო უკვე საბოლოო სახე, ის ასე გამოიყო. ეს შენი იყოს, მოდი ახლა ჩემთვის დავამატოთ, თქო და ამ შემთხვევაში თქვენი ისე თქვენი დახმარება. სწრაფად, მეკითხა რომ მე ვეღარ ვიცი. მეც ვერ გავისკავ. ანუ აკეთეთ როგორ რაღაცას, ყველა ინგრედიენტს საკითხავთ, რომ არ ვიწვალოთ, ასე შეგვიძლია ერთიანად ავიღოთ და პირდაპირ ჩავდოთ ჩიკის ბამის ლავაში. რა თქმა უნდა, თვალით უკვე ვანაწილებთ თუ რა ინგრედიენტი როდის მიდის. უბრალოდ საჭიროა მაინც თანაბრად გადაანაწილო როგორც ბოსნეული, ასევე ხორცი. მე მაგალითად ძალიან მიყვარს ბევრი ხორცი. მიხლავი მოგართმევთ. აი помидорис гепарებათ. помидорис მიყვარს კი ბატონო. მიკინანდული გურმე. ეს помидორი ცოცხალითავი. ჩავატევს. გაესე. ესე გამოიყურება ჩემი ლავაშური. ისღა დაგვრჩენია რომ დავაგემოვნოთ ჩვენი შემოქმედება მიკირასა. რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ამ ყველაფერს ჩვენ მაგით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გიორგის უთხრათ, ჩემი და მიკის სახელით, ჩვენი გადაცემის სახელით, არჩეულები მასპინძლობა გაგვიწია, წარმატებებს გისურვებთ და მე და მიკი ისევ როგორც ჩვენი მთელი გადაღებები ჯგუფი დარწმუნებული ვარ, ხშირი სტუმრები ვიქნებით თქვენ. მე კარგი. მოგლეთ სტრაფი კვების ობიექტის სტუმრები გავხდები, ისევ ეს ჩვენი სამუშაო რეჟიმიდან გამომდინარე, გადაღებებიდან გამომდინარე, გამოვლენიდან გამომდინარე, შეგვიძლია მცირეოდენი შესაძლებლობის დროს ვისაგებთ. მოკლედ საქმიანო ადამიანებო, თბილისში უკვე გაჩნდა ის წერტილი, სადაც თქვენ შეგიძლიათ სწრაფად და ხარისხიანად მიირთვათ. ყაზბეგის სათი ნომერი, კარგად დაიმახსოვრეთ. მოკლედ გიორგი, მშვიდობები გამომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გამეორდები მას მოძლობისთვის და იმისთვის, რომ ესეთი გემრიელი კერძი მოგვიმზადე. ჩვენ კი უკვე გადავიდეთ თავდარბაში. ჩემი და ესესის ისგავთ ელადგოზე, სადაც უფრო მოგვიდეს დაგეგმა. მოგლეთ, შემოდიხარ თუ არა ლავაშურში, ნუ ეს ყველა იმ სტრაფი კვების ობიექტებისგან ჯერ მარტო იმითაც განსხვავდება, რომ აქ არის ბესტორნული სიტუაცია, ანუ შეგიძლიათ შემოგვიდეთ თქვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად, მეგობრებთან ერთად და შეგიძლიათ მოკალათდეთ საკმაოდ დიდ ორ დარბაზში. და მე ვეტყოდი რომ შეგიძლია მარტოდ შემოირბინო მიკი, რაღაცა როდესაც სამსახურში გაქვთ შესვენება ან რაღაცა გამოხვედით უკვე დაღლილი მშიერი მწყურვალი აქ ეს ფანჯარასთან ყუდრად ფერები არის ძალიან ცივი შვიდი მე ვეტყოდი. მწვანეფერი განსაკუთრებით მიყვარს, იმიტომ რომ მწვანეფერი ზოგადად ამობენ რომ ადამიანს ამშვიდებს და უფრო მეტ ასე ვთქვათ ჰარმონიას ძენს მის მდგომარეობას. ესე იგი ყველაზე გემრიელი მხოლოდ ჩანსაღი სტრაფიკოება ქართულ და აი ეს ყველაფერი კედლებსაც ამშვენებს. წარმოიდგინე სამსახურიდან დაღლილი, როდესაც გამორბიხარ და მიდიხარ შეხვედრაზე, ან სადღაც გადარბენა. შენ რომ გადაღებიდან რეპეტიციიდან გამორბიხარ. გიჟური როგაქ და რაღაცა ეს ყველაფერი იყო სტრესავს ადამიანს. და უცებ შემოდიხარ ესეთ გარემოში მწვანეფერი, რაღაცა აი შვიდდები უცებ. თან გემრიელად ნახარდები. როგორც ჩანს, მომხმარებელიც გამოხატავს ხოლმე მიკი თავის მოწონებას და სიმპათიას ლავაშურის მიმართ და თავის ავტოგრაფსაც ტოვებენ ხოლმე კედელზე. მოგონი ჩვენც უნდა მივაწეროთ ერთი ორი სიტყვა რა სიტყვა. აუცილებელია ჩვენი ავტოგრაფიც დავდოთ ლავაშურში, ჩვენი შაბიჩნილება გავაზიაროთ, მაგრამ სხვაფერი მოდი საბოლოო წერტილად შემოვინახოთ, საბოლოო ასე ვთქვათ კულმინაციად. მე ვერ ვიცით. არა, მინდა რომ აკვედავწეროთ და წანყოდი. დროს უნდა აკარგოთ. აი, თავისუფალი ვარ. აი, თავისუფალი ვარშლი აგერ არის. არ არის თან ჩაკბეჭილი. და დაუბრუნდეთ ჩვენს ადგილებს და დაველოდოთ ჩვენს მიერ მომზადებულ ლავაშს, რომელიც არწმუნებულია ძალიან გემრიელი გამოვიდა და საბოლოოდ უკვე კი, იქიდან გამომდინარე, რომ ლავაშურში არის თვითმომსახურება, მე მზადვარ ახლა ადგა და შენ მოგკართვა ის გემრიელესი ჩვენი ლავაშურები თუ როგორ შეიძლება და ჩვენ დავამატოთ. არა, არა, არა. არა, არა, როგორ გეკატრება თქვენი მოგები. კარგი, მაშინ თუ შეიძლება არის შლიფ მე დაგეკლოდები.
დატრულებული ვარ ძალიან გემრიელი რამ გამოგვივი და ყოველ შემთხვევაში დიდი იმედი მაქვს რომ ლავაშოვის სახლში სტუმარი ვიქნები კიდევაც მე და იგივეს გირჩევთ თქვენს უფასო ტელემაყურებლებო კარგად უნდა დაინახოთ ესე იგი მეც მოვედი აი შემთხვევით და ჩემთან გაჩნდა ეს ერთ-ერთი მართლა ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალებაა წაიხედოთ მაშინ როდესაც გეჩქარება და სწრაფად ახლა ის რაზე დავფიქრე რა კარგი იქნება იწარმოგინე საფულიოს რომელიღაც ქვეყანაში რომ მიდიხარ შენთვის როცა იდა და უცებ ლავაშური რო აწერია და რაღაც სიამაყის გრძნობა რომ დაგეუფლე ქართული საფულიო მაგარია მოკლედ ეს ცოტა ისეთი საჭმელია რომელიც არც ისე სასიამოვნო სანახაიქი იმიტომ რომ დაკონებული ვარ ახლა მაყურებელსაც მოშივდა და ძალიან უნდა მიზაგებოვნება. მოდი დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. ისღა დაგვრჩენია რომ ჩვენს ტელემაყურებელს დავემშვიდობოთ, მაგრამ დამშვიდობებამდე შევახსენოთ რომ ყაზბეგის 10 ნომერში აუცილებლად უნდა მობრძანდნენ აი ამ ძალიან ინოვაციური კერძების დაგემოვნება თურთმა და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ გვეყოლეთ და იმედია მომავალ შაბათსაც საღამოს ხმის ნახევარზე ჩვენთან ერთად იქნებით. გემრიელად გავამართეთ საღამოს. მოკლედ ეს იყო გადაცემა მარინი გემოვნებით. მე მიკი ვარ, ეს კი ულამაზესი სესილი მოკლედ გასაგებებით ზუსტად ერთი კვირით. Marili Kemunevich.